Ника Чиджавадзис, соавторо программа. Მოგესალმებით, ნათლისღების დღესასწაულს გილოცავთ მრავალს დაესწარით. Გადაცემას უძღვები მე მარიკა ჩიჯავაძე, ხმის რეჟისორი კახავთ თეა ბიჭაშვილი და წარმოგიდგენ დღევანდელი გადაცემის სტუმარს ზაზა ზაალიშვილს. დიახ, ზაზა თბილისში ბრძანდება, ის ძალიან დიდი ხანი არ ჩამოსულა, უბრალოდ ვიკი ჩამოდიოდა პერიოდულად, მაგრამ ჩვენი გადაცემის სტუმარი არ ყოფილა ძალიან დიდი ხანი და კიდე უფრო დიდი ხანი არ უმღერია საქართველოში. ზაზა, მოგესალმები. გილოცავ დღევანდელ დღეს და გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა, რომ მოხვედი. Кен დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან მიხარია აქ ხოვნა. პატრიციონ რადიოს მენელებო, საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერის ტელეფონში გახსენებთ 240 91 92 240 90 92 92. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და ზაზა ზაალიშვილს დაუსვათ შეკითხვები, გაესაუბროთ უბრალოდ მას დაახლოებით 45 წუთის მანძილზე. მანამდე კი ჩვენი გადაცემა დაიწყოს ვერდის რეკვიემით და მოისმინოთ ინჯემისკო ამ ოპერიდან ამის ჩანაწერზე, შემდეგ უკვე თავა ზაზა გვესაუბრება. Yeah.
თქვენ მოისმინეთ ინჯემისკო ვერდის რეკვიემიდან მღერო და ზაზა ზაალიშვილი. შეგახსენებთ, რომ ზაზა ჩვენი გადაცემის სტუმარია და ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი 240-91-92-240-92-92. მე უთხარი რადიო მსმენელს, რომ ამ ჩანაწერზე გვეტყოდი, მაინტერესებს ეს საჩა იწერ და მე უკვე შენ მოღვაწეობაზე ფართოდ. უკაცრავად აქვე მინდა ვთქვა, რომ დღევანდელ გადაცემაში სულ ცოცხალი ჩანაწერები იქნება. კი. ეს იყო ჩაწერილი მონრეალში სენ-ჟან-ბატისტის ეკლესიაში, საერთოდ ძალიან ესეთი პოპულარული ადგილია, სადაც სიმფონიური კონცერტები ტარდება და იყო მაგის DVD-ც იყო გამოცემული სამხრეთ ამერიკაში. ახლა შენ მოღვაწეობა შენ მონრეალი ახსენე, ძირთადად იქ ხარ ხო? შენი ძირთადად საცხოვრებელი ადგილი? საცხოვრებელი ადგილი კი. მღერი ვარ უფრო ამერიკაში და ევროპაში, მონრეალშიც კი კონცერტებით. და ახლა მოდი მოგვიყევი შენ შესახებ, მე რადიომს მე შევახსენებ, რომ სასამ თბილისში დაამთავრა კონსერვატორია, აქაც უკვე ძალიან ფართო ინტერესების სფერო ჰქონდა, თან ვოკალს, კლასიკურ ვოკალს ეუფლებოდა, თან ჯაზ მღეროდა. ეს მე მგონი გაგძელდა ხო? ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. აქ შენ ბატონ ნოდართან სწავლობდი? კი, ბატონ ნოდარ ანდღულაძე იყო ჩემი პირველი მასწავლებელი, რა თქვათ. ნუ მამასთან მეცადინეობდი, მაგრამ ტენორამ გავხადა ნოდარ ანდღულაძე. მე თავიდან მეგონა რომ ბარიტონი ვიყავი. და ნოდარმა მეთხარა, არაო, შვილო, შენ დრამატული ტენორი ხარ. და მე ძალიან ეს მესიამოვნე, იმიტომ რომ ტენორები ძალიან მიყვარდა და ჩემი რატომ საერთოდ შეიყვარე ოპერა, იმიტომ რომ კარუზოს ხმა მქონდა ბავშვობაში ოსმენელი ელსიდის ოსუვერენ და ამის მერე ოპერით გატაცებული ვიყავი. და აქ როგორ ტენორმა მახს, ყველას გვახსოვს ალბათ, ვისაც უყვარს ოპერა, ვინც დადიოდა თეატრში, შენ აქ მღეროდი ბევრს, მაგრამ მე გადაწყვიტე რომ წასულიყავ. ვიცით, სიტუაციაც იყო ისეთი, რომ მაინც და მაინც არც სამუშაო იყო იმ დროს. ზუსტად 20 წლის წინ გავიმარჯვე მონრეალის საერთაშორისო კონკურსზე. და იქიდან დაიწყო ჩემი, ესე ვთქვათ, კარიერა. ჩემი იმ წელსვე ვიმღერე ნადირის პარტია, ლეპეშე დე პერლ. და რამოდენიმე კონცერტი მქონდა და უკვე ისეთი დრო იყო, რომ აქ თითქმის თბილისში არაფერი არ იდგმებოდა და მკვდარი იყო სეზონი. და ამ დროსაც გადაწყვიტე, რომ დარჩენ ვიყავი იქით რაღაცა. ესე კონკურსის მერე პირდაპირ დარჩი? კი, კონკურსის მერე პირდაპირ დარჩი. კონტრაქტებიც მქონდა ამ კონკურსის შედეგად. და მონრეალში ხარ ძირითადად იქ? კი, საცხოვრებლად კი. და მე უმეტესად მღერი ალბათ შესაბამისად კონცერტებს. კი, კი, კონცერტებს მღერი ვარ, ოპერას. სხვათაშორის ამერიკაში ცოტა სხვანაირი სისტემაა. მე ძალიან ხშირად მესმის, რომ იმის სოლისტი ვარ, იმის სოლისტი ვარ. ამერიკაში საერთოდ არის კონტრაქტის სისტემა. იქ როგორც ევროპაში არ არის. ანუ ევროპაში ზოგან არის ეგრე თორე, სხვადასხვა ერთად შერეულია. კი, შერეულია, შერეულია. მაგრამ ძირითადად შეიძლება იყოს რომ მაგალითად შტატს ოპერ გერმანიაში არის. იქ კონტრაქტებით არის, ესე იგი. Ну, Нью-Йорк Сити ოპერაში მე მქონდა ერთწლიანი კონტრაქტი იმღერე, შეიძლება თქვა რომ სოლისტი იყავი Нью-Йорк Сити-ში, ფილადელფიაში მღეროდი, მონრეალის ოპერაში მღეროდი, ტორონტოში მღეროდი და საერთოდ 28 შტატში მაქ ნამღერი ოპერა ამერიკაში. აი შემდეგი მუსიკალური ნომერი, რომელსაც შევთავაზებთ, ეს არის ხოზე. ხო, არის ყვავილით ბიზეს კარმენიდან და ეს სად ჩაიწერა? ეს ხოთაშვის მონრეალში იყო, პლას დეზარ. ეს ძირითადი ადგილია, სადაც ოპერა იმართება. ესეც იყო გამოცემა DVD-ზე და იყიდება ჩვენთან კანადაში ეს. აი ჩვენი ხა საშუალება გვაქვს მოისმინოთ და თან ნახოთ კიდევაც, ვისაც საშუალება აქვს და ინტერნეტთან არის ახლოს, ჩართეთ ლაივი, ოღონდ ვიდეო და თქვენ შეგეძლებათ მოისმინოთ და თან ნახოთ სპექტაკლი.
ეს იყო ხოზეს რომანსი ბიზეს კარმენიდან ღერო და ზაზა ზალიშვილი. შეგახსენებთ რომ ზაზა საზოგადოებრივი რადიოს პროგრამა მხოლოდ ოპერას სტუმარია და ჩვენი ტელეფონის ნომერია 240-91-92 ზაზა, ვიცი რომ შენ ფართო საკონცერტო მოღვაწეობას და საგასტროლო მოღვაწეობას ეწევი, აი ამ შენი გამოსვლებიდან ევროპასა თუ ამერიკაში გამორჩეული სპექტაკლები რომელი ქონდა, გამორჩეული კონცერტები და რით იყო ეს სპექტაკლები გამორჩეული? რა განსხვავებაა თქვა ევროპაში სპექტაკლის სიმღერასა და ამერიკაში სიმღერას შორის? მაგრამ ამაზე მიპასუხე, მანამდე არის სატელეფონო ზარი, გისმენთ ეთერში ხარ? დიდი საქართველოს სატყავს შვილი დასაკარგავი, რა უნდა ამას სადღაც ხვაგან, რატომ არ არის ის ჩვენთან? ამ კითხვას აუცილებლად დავსვამ და ჩვენ ახლა საუბრობდით, რომ ნამდვილად ჭირდება საქართველოს ასეთი ტენორი. ჩვენ ახლა რაღაცა საოცარი იყო, სადღაც ვიფრინავდა, სადღაც კოსმოსში ეცხმა. დიდი მადლობა. კიდევ არის სატელეფონო ზარი. გამარჯობა. გილოცავთ ყველაზე იმის დღეს, რაც ჩვენ იანვარში ქონდა ახალი წლები. აი დღეს ზაზამ ძალიან გაგვახარა ამ ნათლისღების დღეს. დიდი ხანია ველოდით და მე მინდა ორიოდი სიტყვა თქვა, თუ შეიძლება იმ შესახებ. მოკლედ, თუ შეიძლება, დიახ. მოკლედ, არა? დიახ. მე მომისვენია თენგიზ ალიშვილის აი ეს არია, დონ ხოზეს არია, ძალიან ლირიკულად შესრულებული და ეხლა მოუსმინე ზაზას, რომელიც ჩამოყალიბებული ნამდვილი სოფლიო მომღერალია და ვიტყოდი, რომ მან შეიძლება გაუსწრო როგორც ლირიკო დრამატულმა ტენორმა მამას, მაგრამ მამის შესრულება აი დაგრჩება ჩვენ როგორც კარგი სასიამოვნო მოსასმენი და ზაზას ულოცავ დიდ წარმატებებს და უსურვებ მომღერალს უფრო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ახლა გველოდება სატელეფონო ხაზზე მანიშნეს ქალბატონი მედია ამირანაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო მედია. მოგესალმებით და ძალიან იცით რა ახლა უსმენდი ზაზას, ისეთი გახარებულია, ვინაიდან ზაზა არის ჩემი კოლეგის შვილი. არაჩეული ხმა აქვს, ინტერპრეტაცია მუსიკალური არაჩეულებრივი, სკოლა კარგი ძალიან. ტემპერატურა დგავს მამამის, მაგრამ ლირიკო დრამატიული ტენორია და მიხარია, რომ ამისთანა ვაჟი ყავს ჩემს საყვარელ ზაზას. მოხვატეობდა, როგორც უკვე მოგახსენეთ, მონრეალში იქ იყო თენელის სახელით, ფრანგო თენელის და უმღერია სიტი ოპერაში ნიუ-იორკის, ასწავლიდა ვოკალს კანადაში. ხოდ ეს მე ყველაფერი ვიცი, მაგრამ მე მინდა ვთქვა მაგის სიმღერაზე. არ არის ეს როგორც ბრძანა ძინა მსმენელმა დასაკარგი საქართველოსთვის, ვინაიდან ჩვენ გვჭირდება ამისთანა ხალხი, რომელიც აღზდის თანაც, ჩამოვიდეს და თავის გამოცდილება გაუზიაროს ახალგაზრდობას და თანაც იმღეროს აქ. ვიცით რა, ძალიან გახარებული ვარ. ჩემო ზაზა, გილოცავ. მადლობთ ქალბატონო. უსაყვარლესი ადამიანი ხარ. კარგი ბუნების და როს ჩამოხვედი შენ სამშობლოში, ეს დიდი სიხარულია ჩვენთვის ყველასთვის, ჩვენ მოქალაქეებისთვის და ჩვენი საქართველოს ხალხისთვის. კოსნი გილოცავ. აბაშენიცი. დიდი მადლობა. გამოადგები საქართველოს. დიდი მადლობა. კიდევ არის სატელეფონო ზარი, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. მარიკა, მივესალმები ბატონ ზაზას. გილოცავთ წინვალე დღესასწაულს ნათლისღებისას. მე და შეუერთდი მრავალი ძღონს დარწმუნებული ვარ, ეხას გასმით მე დავსგო მრავალი ძღონ. რადიო მსმენელთა რიცხვი, რომელსაც დღეს ძალიან უხარია ამხმის მოსმენა. უხარია, იმიტომ რომ ეს არის სრულიად განსხვავებული შესრულება, სრულიად განსხვავებული ხმა, ქალბატონო მარიკა. და ვთხოვ უფალს, მალე დაბრუნდეს იგი და ხშირად დღეს მოდეს აი ეს ხმა ეთერიდან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ზაზა, მოდი ახლა ჩვენ ვისაუბროთ, თორე შენ არ დაგრჩება სასაუბროდ. აი შემის შეკითხვა გამოსვლები ევროპასა და ამერიკაში, რით განსხვავდება პუბლიკის დამოკიდებულება, რით განსხვავდება თვითონ იგივე სადირიჟორო ინტერპრეტაცია, თეატრების მიდგომა? მაგალითს მოგიყვანთ, მაგალითად მე გერმანიაში მღეროდი ტოსკას და მიუნხენში მღეროდი ტოსკას და რიგოლეტოს. და პირველი სპექტაკლი რომ მიდიოდა, არის შემდეგ არავითარი აპლოდისმენტები არისო და არც პესენკა გერსოგერო არის, ასეც არისო და მე შევწუხდი, იმიტომ რომ ხო იცით, მიჩვეულები ვართ მაგალითად ამერიკაში, სულ აპლოდისმენტებით არის და მე მითხრა თვითონ დირექტორმა, ა გერმანიაშიო, ბოლომდე უნდა მოითმინო და მე ნახავ რა მოხდება. და ეს შედარება კი არ მიდა, მაგრამ ზუსტად ეგეთი მიუნხენში დაემართა მარია კალას.
მე მაქვს საკითხული, რომ მარია კალას იყო შეწუხებული, იმიტომ რომ გერმანიაში აპლოდისმენტები არ მიუღია, არიო მღერა ყველაფერი და მაგრამ ბოლოს დაინგრა დარბაზი და ჩვენთან ამერიკაში ამხრივ უფრო ისეთი ძალიან როგორ ვიტყვით, ნაკლებად პროფესიონალური პუბლიკაა, მაგრამ ძალიან უყვართ ეს და ძალიან გამოხატავენ თავის და რაც შეეხება უფრო პროფესიონალურ მიდგომას, ამერიკაში უფრო სტრუქტურირებულია, უფრო ისეთია, ნუ ყველაფერი უნდა იცოდე და ის უბრალოდ ბროდვეისკენ მიდის უფრო, რომ ყველა ნაბიჯი და ყველაფერი უნდა იყოს გათვლილი. რაც შეეხება ევროპას და უფრო მეტიც შრომაც არის, იქ ძალიან დიდი რეპეტიციებია, მაგალითად ამერიკა შეიძლება ორი კვირა კონდეს, სამი კვირა კიდე სპექტაკლამდე და ყოველ დღე რეპეტიცია შეიძლება 6-7 საათი მომდეს. რაც შეეხება ევროპას, უფრო თავისუფალია, უფრო ამხრივ. მაგრამ მეორე მხრივ ევროპაში უყვართ ეგრეთ წოდებული trash productions, ესე იგი აი რაღაცა თანამედროვე, ზედმეტად თანამედროვე პროდუქციები, რაც ეს ძინთარ ცენტრალურ ევროპას გულისხმობს. კი, ცენტრალურ ევროპას გულისხმობს და ამერიკაში უყვართ უფრო ტრადიციული. უფრო ესეთი აი თუ ეს ეპოქის აუთენტიური პროდუქციები, როგორც მეტროპოლიტენს აქვს და ყველა თეატრი ბაზავს მეტროპოლიტენს ამხობს და ევროპაში უფრო ესეთი თანამედროვე. იცი, აი ვინც ევროპაში გამოდის, თუნდაც ცენტრალურ ევროპაშიც კი თვითონ მომღერლები ამბობენ, რომ პუბლიკას მაინც მოსწონს ტრადიციული. უბრალოდ რაღაც დამოკიდებულება თეატრის არის იმისკენ, რომ რაღაც უფრო ახლებურად წარმოაჩინონ სპექტაკლს. კი, მე ვფიქრობ, რომ პროდუქციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმის, როგორ გაიყიდება თვითონ. ახლა ყველა არის დამოკიდებული, თეატრი არის დამოკიდებული მაღაზა და ამერიკაში ძალიან დამოკიდებულია იმაზე, რამდენი გაიყიდა ბილეთი მაგალითად. და ამიტომ უფრო ისეთ პროდუქციას აკეთებენ, რომელიც მოსწონთ მოსახლეობას. და ევროპაში უფრო ექსპერიმენტია, ამიტომ რომ იქ აფინანსებს ძალიან, ამ გერმანიაში მე მგონი 60% არის ხელისუფლების მიერ დაფინანსებული ოპერის თეატრი და იქ უფრო ექსპერიმენტულ რაღაცას ხანდახან ექსპერიმენტი კარგია, ხანდახან ძალიან ცუდია. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი მოვისმინოთ, ეს იქნება მაკბეტიდან არია და ამ სპექტაკლზე მითხარი ეს თეატრი. სხვათაში ეს იყო ამერიკაში, SSA, USA, North Carolina. ეს იგი ძალიან ტრადიციული იყო, ძველი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. დი, დი. იქ როგორც მაკბეტის დაგვემართა ხანძარი. ძალიან ისეთი უნდა გაკეთება იმის, სადაც ჯადოსნური ის და რეპეტიციის დროს კიდე რომ დაიწყო თეატრი. მართლა კი. კი, მართლა კი. ეს იყო. აი ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ აქ ცეცხლის ფენომენი, ცეცხლის ელემენტი არ იქნება უფრო ამარიაში, მოვისმინოთ. Thank you.
ეს იყო მაგდოფის არია ვერდის მაკბეტიდან ვღერო და ზაზა ზაალიშვილი, რომელიც ჩვენი პირდაპირ ეთერის სტუმარია, საზოგადოებრივი რადიოს ეთერის ტელეფონი გახლავთ 240 91 92 240 92 92 92. თქვენ შეგიძლიათ კიდევ რამდენიმე წუთი დაუსვათ შეკითხვები ზაზას. ზაზა, ამ არიასთან დაკავშირებით მინდა კითხო, ცოტა უცნაურად დაამთავრე, ბოლოს ასე არ მღერიან ხოლმე საერთოდ, ხო? კი, სხვათაშორის მე ძალიან როგორც მეცნიერი პოლიტექნიკური ინსტიტუტის ინჟინერი, მე ძალიან ბევრი მქონდა წაკითხული ვერდიზე და კადენციაზე და როგორ მღეროდნენ თავის დროზე მომღერლები, რა თავისუფლება ჰქონდათ. და მე ავიღე ჩემ თავზე ჩემი კადენციის ესე იგი ინტერპრეტაცია. ნუ როგორც ჯაზის მომღერალს. კი, არა, ნუ ჯაზი, კი. სხვათაშორის ეს ხდებოდა ხოლმე ადრე, კარუზოს დროს და ცოტა ჯილის დროს ხდებოდა, მე რატომ შეწყვეტა ტოსკანინიმ შეწყვეტა მაგი. ანუ ტოსკანინი ყველაფერს იმას აკეთებდა ზუსტად როგორც ეწერა. როგორც ეწერა და რა მოხდა იქ, როდესაც ვიმღერე პირველად, სხვათაშორის იმან შეწუხდა დირიჟორი, შეწუხდა და მოვიდა, საიდან მოიძებნა ეს კადენცია, სად მაჩვენეო, სად არისო? მე ვთქარი, არისო, ესე ვთქვი. მერე მოეწონა და არაფერი არ ვთქვია და მომცა შესაძლებლობა. არის სატელეფონო ზარი გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა ასეთი მომღერლის მოწვევისათვის. მადლობა. ეტყობა განათლება. ეტყობა თავისი ოჯახის გავლენა და ეს ყველაფერი ჩანს სიმღერაში. ჩანს ბუნებრივი მონაცემის გარდა, ისე იგი აი თავისი განათლებაც და დიდი მადლობა ასეთი მომღერლისათვის. მართლა ჩვენთან უნდა იყოს. ხან გაუშვებთ ხოლმე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. ზაზა, ხო, განათლებაზე იყო საუბარი. მე ვიცი რომ ნუ განათლება არ ნიშნავს იმას, რასაც მე ახლა ვიტყვი, მაგრამ თავისთავად ის რომ შენ ინტელექტუალური მომღერალი ხარ, ისიც მეტყოლებს ამაზე, რომ შენ წიგნი გაქვს მომზადებული და ამაზეც გვინდა რომ ერთი-ორი სიტყვა გითხრა. კი, მე დიდი ხანია მუშაობ ტექნიკაზე. ძალიან ბევრი გზა და გამოცდილება მქონდა, მაგალითად მე 12 წელიწადია რაც ვასწავლი მაგილის მონრეალის მაგილის უნივერსიტეტში, კონსერვატორიაში უპირველესად. და ბევრი მაგ დაწერილი სტატია, ნუ ცალკეული. ეხლა სხვათაშორის ეხლა მე არ მახსოვს მაგის ზუსტად გვარი, ჩამოვიტანე. ესეთი პატ შვეიცარიიდან არის ტომას უეტლი, რომელიც არის შვეიცარიის ბიზნესმენი და მუსიკალური აქვს დამთავრებული. შემომთავაზა ჩემი წიგნის პუბლიკაცია. წიგნს ეწოდება Appoggio as the only way to bel canto, ესე იგი Appoggio როგორც ერთადერთი გზა bel canto-სთვის. ესეთი წიგნი შეიძლება ძალიან ახლა ხანს გამოვიდეს და ვიხილოთ ინგლისურ ენაზე. ძალიან სასიამოვნო იქნება თუ ამას ქართულადაც აუცილებლად გადათარგმნით. შენც ჩამოხვალე წიგნსაც ჩამოიდან ქართულად. მსმენელი გველოდება, გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. ისურვებთ წარმატებებს ამ წელიწადში და საერთო ცხოვრებაში. უნდა გითხრათ, რომ საერთო ხელოვნება უკვე ყდება, იმიტომ რომ გარშემო ადამიანი რო იბადება, ვერ ხედავს იმ სილამაზეს და რომანტიკოსებიც გაქრა. და ოპერა დენს გასა ოპერატას, ბალეტი აკრობატიკას, ფეგურთი არ ვიცით რა არის. და მოკლედ აი ეს რომანტიკოსები აღარ არის და დიდი მადლობა აი თქვენ რომ მოიწვიეთ ჩენგიზ ზალიშვილის ბაშკაცი. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ, იცოცხლეთ. დიდი მადლობა. როგორ ფიქრობ შენ, თანხმები არ არიან რომანტიკოსები, იმიტომ რომანტიზმის გარეშე მუსიკალური ხელოვნება არ არსებობს. მე შეიძლება ვთქვა ესეთი კრამოლური სიტყვა, მე არასდროს არ მიყვარდა ტოსკანინი. მე მგონი ტოსკანინომ გააფუჭა bel canto და მაგის საფუძველი მაგ და გადაცემა მაგ გაკეთებული მაგაზე და ძალიან ბევრი კრიტიკოსი მეთანხმება, ბევრი არ მეთანხმება. საერთოდ მექანიკური, რობოტული არის ეგ ჩვენთან სამწუხაროდ ეს და ეს იმით არის, ჯერ ერთი ასწავლიან საერთოდ უნივერსიტეტებში ეს ეწოდებული სტანდარტ კოუჩინგ, ესე იგი აი როგორ უნდა იმღერო, აი ესე უნდა იმღერო და არა ესე იგი ინდივიდუალურ იმას არ აქვს ადგილი უკვე და ეს შეიძლება მქონდა მაგას რაღაცა წარმატება, მაგრამ ახლა ყველა არა, საკურველია, მაგრამ ძალიან ბევრი მღერის ერთნაირად,
ლამაზი ხმით, კაი ტექნიკით, მაგრამ ერთნაირად. აი ეს როგორც ფეგბურთში ის ხათაშვილის კაი პიროვნებები არ არიან, დიახ. კი პელე იყო და ის ზოგი ამბობს ახლა ვინ იყო პელე იმასთან შედიმას მესისთან შედარებით. მე ასე არ ფიქრობ. მე ფიქრობ რომ კარუზო რჩება და დარჩება კორელიც იქნება. დღესაც ყავს ასაკრივებელია ძალიან კაი მომღერლები, მაგრამ ტენდენცია იქით მიდის რომ სტანდარტიზაციას კენ და ეს მესის მემაწუხებს როგორც შემოქმედებ არტისტს. ზაზა, ახლა ჩვენ უნდა გაუშვათ ჯაზური კომპოზიცია და ამიტომ მოდი ჯაზზეც მითხარი. შენ როგორც კლასიკურ მომღერალს, რომელმაც ჯერ ეს კითხვა მაშინაც მქონდა, როცა თბილისში იყავი, რომელმაც ნუ დააყენე ხმა როგორც მომღერალმა, ანუ დაამუშავე ხმა როგორც კლასიკურმა მომღერალმა. არ გიჭირს ახლა მე რომ მოვისმინე სხვა ხმით მღერია. აბსოლუტურად. და არ არის ძნელი? არა. კარიერა შეიძლება ძნელი იყოს, რომ იმღერო მაგალითად ერთი დღეს იმღერო ჯაზი და მეორე იმღერო ოპერა, ეს ცოტა ნამდვილად ცოტა ძნელია, მაგრამ არ არის ნამდვილად. დიახ, უკვე ჟღერს, მაგრამ თან ამაზე მეცინდა რომ მითხრა, იმიტომ რომ შენ დისკიც გამოეცი, ხო? კი, კი, დისკიც არის. ახლა ერთი თვის წინ მქონდა ძალიან სერიოზული ჯაზური დუეტი ცნობილ კონტრაბასისტთან, კანადელთან, ერიკ ლაგასესთან. და ჯაზ ფესტივალსაც გამოვდივართ ხანდახან. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ არ უხდება ჯაზ კლასიკური ხმა. დიახ, მაგიტომაა სხვა ხმით უნდა იყოს. კი, სხვა ხმით, ეს უფრო ნატურალური ხმით, არ დიაფრაგმა არ ჭირდება მაგას ნამდვილად. სტილია, ჯაზის სიმღერა არ არის ძნელი ტექნიკურად, მაგრამ სტილი სიმღერა ძალიან რთულია. რომ აუთენტიკურად იცოდე ჯაზს. და წეღან ვახსენე რომ აი იმპროვიზაცია გააკეთე თქვა მაგდუბში, ეს ჯაზი გეხმარება რამეში? კი, აბსოლუტურად. მუსიკაში თუ და პირიქით? არა, არა, მეხმარება სტილში არა, მაგრამ თვითონ აზრო კი, მაგაზგულის მომ, რა თქმა უნდა. კი, კლასიკურ მუსიკაში არ არის ახლა ბაროკის გარდა იმპროვიზაცია, არს ბაროკში არის ახლა, მაგრამ თვითონ თავისუფლება ის ვისაც უყვარს ბელკანტო და ვინც იცის რა იყო ბელკანტო ადრე. ჩვენ ახლა უბრალოდ უწოდებთ ვიღაც ბელკანტოს სიმღერას, მაგრამ ბელკანტო იყო ძალიან თავისუფალი და იმპროვიზაციებიც იყო ბელკანტოში. გასაკვირველია თავის სტილში, არა ჯაზოს სტილში. ეს და რატომ იყო? იმიტომ რომ ყოველი მომღერალი იყო ისეთი განვითარებული როგორც კომპოზიტორი. კომპოზიტორზეც განვითარებული იყო, მაგას შეეძლო. თავისთავის მიეცა. კი, კი, ყველაფერი თავისი ინტერპრეტაციით. ზოგჯერ აჭარბებდნენ, ხო? ზოგჯერ კი, კი, რამსა და ამ ესეც გამოიწვია ის, რომ ტოსკანინი მოვიდა და წესრიგი დაამყარა, მაგას ნამეტანი წესრიგი დაამყარა და მოკლა ბელკანტო, ჩემი აზრით. და მე ახალ რესორჯიმენტო ბელკანტოსი იყო მარია კალასი და დი სტეფანო და ჩემი და კორელი. რადგან ჯაზურ კომპოზიციას ვისმენთ, პატარა ფრაგმენტი მაინც მოვისმინოთ და შენი კომპოზიციებიც არის თუ კლასიკას მოყვება? კი, მე კომპოზიტორი ვარ, ხოთაშვილის ორი ფილმისთვის მაგ დაწერილი მუსიკა. უფრო ესეთი ნიუ ეიჯ ელექტრონული მუსიკას მაგ როგორც ეს სხვა ჟანრია, შეიძლება სხვა გადაცემაში გამოვიდეს. სოლო გაქვს გიტარაზეც, ხო? კი, მოვისმინოთ. And you were sweet to offer your hand.
ოცნიუ ღერის ფრანკო ტონელი ტენელი ამ ფსევდონიმით გამოდიხარ და ამაზეც მინდა გკითხო რატომ შეიცვალე სახელიც და გვარიც. კი, სახელი და გვარი არ შემიცვლია, ეს უბრალოდ არტისტიული ზაზა ზალიშვილი ვარ პასპორტით. მქონდა დიდი პრობლემები საერთოდ იმის გამო, რომ ჩემი რატომღაც გაუჭირდა ჩემი სახელის გამოთქმა, ესე თქვა, და მაგრამ მაინც ორიგინალურია თქვენ, რომ თამაზ ზაბძანეთ ზაზა ზაალი. Ну, უკვე არ იყო ორიგინალური, როგორც ახლა ლადო ათანელი და ზაზა, და გავიფიქრე ტენელი, მაგრამ ტენელიში არის ორი სახელი. Тенгиз და ნელი, ჩემი მამის და ჩემი დედის სახელი ერთად. და ზაზა, იმიტომ რომ ზაზა საერთოდ კალორი ეს არის იტალიაში. დიახ, და ამიტომ როარ დაგებნია, ხო? კი. ზაზა, ახლა მინდა გკითხო შენ პედაგოგიურ საქმიანობაზე, შენ ნაწილობრივ ახსენე ეს, მაგრამ მინდა რომ უფრო ფართოდ გითხრა ამის შესახებ, სად მოღვაწეობ და ნუ ესეც ჩვენთვის საქართველოში ძალიან საინტერესოა, ვინაიდან შენ თუ წამოხვალ საქართველოში, იმეც ვიტოვებ რომ ესე იქნება დადებითად გადაწყდება, ვინაიდან ვიცი რა შენ ფიქრობ იმაზე, რომ შეიძლება გადმოხვიდე აქ, მარტო არ იმღერებ აქ, ასწავლი კიდეც და პედაგოგიურ საქმიანობაზე. როძინა მაძავიოთ როძინა. კი, ვასწავლი მაგილის კონსერვატორიაში, უკვე 12 წელიწადია. სხვათა შორის ვასწავლი კლასიკურ ვოკალს და თანამედროვე ვოკალს. ჩემმა მოწაფემ შარშან აიღო ისრაელის The Voice. გაიმარჯვა. ეს რომელში? კეთლინ შარშან The Voice. ხმა. არა, რაში რომელში მეტი ორ ვოკალს ვასწავლიო რო თქვა. აა, ეს არა, ეს თანამედროვე ვოკალია, პოპ სიმღერა, კეთლინ რაიტერმა გაიმარჯვა. ერთადერთი ჩემი ახალგაზრდა 11 წლის ბავშვი, კონტრაქტი აქვს iTunes-თან. და რაც თავარია, მე მუშაობდი კიდევ Ben Hepner-თან, რომელიც ძალიან ცნობილი ვაგნერის მომღერალია. master class მე ვეცი მაგას კარნეგი ჰოლის წინ ქონდა მაგას რახმანინოვის ნაწარმოები და მაგასთან მომეცადი მეორე კიდევ. ახლა ჩვენ გვაქვს საშუალება ძალიან ცოტა დრო გჭება და პატარა ფრაგმენტი მაინც გავუშვათ ტურანდოტიდან. ახლა უკვე ჟღერს ეს ნაწარმოები და მე მინდა რომ ამაზეც გითხრა, ეს რა დადგმა. ეს თურქეთში იყო, ანკარას state operaში. ძალიან ესეთი кай კრიტიკა მივიღე სხვათა შორის. ასე რომ ვთქვათ, ეს როდინდელი ჩანაწერია? ეს არის 1-6 წლის წინ იყო ეს. ეს დათმა, კი. აქ მოზობლად ყოფილ ხარ და ჩვენთანაც ჩამოსული. აქაც გემღერა. მომისმინოთ ფრაგმენტი. Oh,
Нон пианжерелью, шесрулда, пучинист урандотидан, за-за-за, лишули гавдат калапи. Жрешься хоть где-то подарок фрагменты, да срул деба есть, да было номер и гуэкнеба, месяца и маграм. Манам дэма инц, шэнк, как мы взэм гуйна, ау цэлбад гуитхрай, рагац, гаркоули периоди тхарчаму сулу тбилиши. Да. Ну, как мы взэ, свата шо есть, айх сектембер шимак, чем из залианных варсэс, кода из Кинг Дэвидс партия, ромалитация релия, драмату литенорис хмиствис, да оркестрствис да гундиствис псалмос хунгарикус эсико дацерили отоманис империи сацинаундего сфатешурис да арис тарнули рамудениме эназе германозе ძალიან მინდა რომ ქართულ ენაზე შევასრულო იმიტომ რომ ესეთი ძალიან ძლიერი ტექსტია იქ да, и с эти вару шеиле баше с рулдес картула да. Шеизле баше. Арушал да. А раз мы унгрулат макс, вот еще раз, аутентиюре нас. Рамутин мечер макс, с руле були да. Джамбазеби октомберши. Да, киде верти джаз концерти. Плаз дезарши, гонриалши. Эс эти. Уда уамрави мастер классы бима. Тбилиши. Пилишит, мы усмет мант, мас цотсхлат. Ам гадацемит, шевет садет ро пас, сменилисту шегвэхсэнэ бина заза сахэли, да визац, виз компетенция ши чедис, гайтуалистинон, масэдит энури, уцхоет чим гэрис. Диди мадлоба заса, царматэрис кисура. Мадлоба ткэн, моцэвис атвис. Диди мадлоба, программа суцхободиме, Марика Чичиадзе, хмис режиссори галхтат Теа Бичашвили, каркацанте годет.
მხოლოდ ოპერა. მარიკა ჩიჯავაძის საავტორო პროგრამაა.